გამარჯობა, დღეს 4 შაბათია, ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ხვდებით ერთმანეთს. ჩვენი გადაცემა რადიო შოკოლადის ეთერში გადის. ეს ჩვენი სტუმრის გასაგონად ვამბობ, თორე ჩვენად იცის რატო ქვია ჩვენ გადაცემა შოკოლადი, ასე ქვია. ნინო, ძვირფასო, შოკოლადი მოგეხსენებათ, არის ბედნიერების წყარო, ნუ ერთ-ერთი ცნობილი და გახმა, მაგრამ ჩვენ თვლით, რომ ბედნიერების მთავარი წყარო არის წიგნი და ლიტერატურა. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია გადასარევი წიგნების ავტორი და შესაბამისად დიდი ბედნიერების წყარო, პირველ წყარო, შესანიშნავი ქართველი მწერალი ნინო ხარატიშვილი, რომელიც გერმანიაში მოღვაწეობს და სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ, რომ მას გერმანიაში გაცილებით კარგად იცნობენ, ვიდრე საქართველოში, ბევრი მიზეზის გამო. ამიტომაც ძალიან მიხარია ეს ბევრი მიზეზი მაქვს, ერთად რომ ნინო არის ჩვენი სტუმარი, მინდა გავაცნო და წავუდგინოთ ჩვენს მსმენელს. ჩვენი მსმენელი არის განსაკუთრებული, ესე იგი ლიტერატურის მოყვარული, განსაკუთრებულად დაინტერესებული თანამედროვე ქართული ლიტერატურით და კითხვის მოყვარული და მინდა ვახარო მათ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა უთხრა ნინოს, რომ მობძანდა, მიუხედავად იმისა, რომ სამშობლოში ცოტა ხნით არის და ბევრი საქმე აქვს. აქვს ყველაზე საპატიო მიზეზი, ესე იგი რომ დრო მისთვის ძვირია. ეს გახლავთ პატარა კირა, რომელიც სულ ახლახანს დაიბადა, სულ ახლახანს მოევლინა ქვეყანას და ულამაზესი, უმშვენიერესი და უნიჭიერესი და უჭკვიანესი უკვე მე ის ვნახე და დავწმუნდი პირველი ნახვისთანავე, რომ ასეთი ადამიანი შეემატა გონებრივ კაცობრიობას, გონიერ კაცობრიობას და ნინოს მინდა მადლობა უთხრა. სანამ ჩვენი გადაცემა დაიწყებოდა, ჩვენ ვისაუბრეთ რადიოს ხიბლზე საერთოდ და მინდა ამით დავიწყო, რომ ვიცი, რომ შენთვისაც ასეა, როგორც ჩემთვის რადიო არის განსაკუთრებული ინტიმის მქონე, განსაკუთრებული სიამოვნებაა და მით უმეტეს ლიტერატურაზე საუბარი არსად ისე ამ სიამოვნებს, როგორც რადიოში. დიდი მადლობა, რომ მობძანდი. პირიქით დიდი მადლობა მოწვევით. და არ ვიცი ყოფილხარ თუ არა რადიოში სტუმარად და ამ ჩამოსვლას გულისხმობ ახლა, თორე გერმანული გამოცდილება კი ვიცი. არა, ამ ჩამოსვლაზე არა და საქართველოში იშვიათად ვარ ნამყოფი, მაგრამ არც თუ ისე ხშირად და როგორც წაღან აღნიშნეთ, ბევრად უფრო მიყვარს რადიო, იქ თუნდაც ტელევიზიასთან შედარებით და თვით აი პრინტ მედიაზეც რაღაცა განსაკუთრებული აქვს რადიოს, რაღაცა დაცული უფრო თითქოს რაღაც ინტიმური თუ ნუ რა თქმა უნდა გადაცემაზეც არის დამოკიდებული და ფორმატზე, მაგრამ რაღაცა ისეთია. ყოველ შემთხვევაში მე მიყვარს და თავს კომფორტულად ვგრძნობ ხოლმე. და ტელევიზია ვერ შეედრება, ჩემთვისაც ხო მიუხედავად იმისა, რომ ტელეეკრანი და ხშირად მიწევს წიგნებზე საუბარი, ვერ წარმოვიდგინე, აი ჩემს ახლოსაც ვერ მოვა ტელევიზია რადიოს სიამოვნებასთან, იმიტომ რომ ისეთი დიდი ხიბლი აქვს, ისეთი უპირატესობა აქვს რადიოს. ნინო, პირველ რიგში სანამ რამდენი შეკითხვა მაქვს, აბა მე და ჩვენს მკითხველს, ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელსაც ხმათაშორის. მაგრამ მინდა პირველ რიგში გითხრა მადლობა, რომ შენ მოახერხე ის, რაც ვერც ერთმა ქართველმა მწერალმა ვერ შეძლო. ჩვენმა მსმენელმა ალბათ იცის, მაგრამ მე მაინც სიამაყით გავიმეორებ, რომ ესე იგი არათუ კარგად ნაცნობია ნინო ხარატიშვილი გერმანულენოვანი სამყაროსთვის, არა მარტო გერმანულენოვანი სხვათა შორის, მაგრამ პირველ რიგში გერმანულენოვანი სამყაროსთვის, რომ მისი სახელი მოიხსენება ყველგან, სადაც ლიტერატურაზე ლაპარაკობენ გერმანიაში და საერთოდ გერმანულენოვან სამყაროში და საერთოდ სადაც ლაპარაკობენ თანამედროვე ლიტერატურაზე და მინდა მადლობა ვთქვა ჩემი კონკრეტული გამოცდილებიდან, სულ ახალხანს მქონდა ტურნე გერმანიაში და ნინოსაც უთხარი და მინდა ჩვენი მსმენელებისთვის გავიმეორო სიამაყით და სიხარულით, რომ ყველგან სადაც კი ლიტერატურით დაინტერესებულ ადამიანს შევხვდი, რაზეც არ უნდა ყოფილიყო საუბარი, ყველგან ახსენეს ნინო ხარატიშვილი. ამ დროს ხო იცი როგორი ამაყი ხდები, რომ ასეთი თანამემამულე ყავს. და რაც მთავარია, ჩვენმა მსმენელმა მინდა იცოდეს, რომ ნინო რა თქმა უნდა არ ჯერდება მხოლოდ თავის წარმატებას, მხოლოდ თავის წიგნების პოპულარობას და მაქსიმალურად ცდილობს და ყველანაირად ცდილობს, რომ ყველა ქართველ მწერალს, ყოველ შემთხვევაში თანამედროვე ქართველ მწერალს განსაკუთრებით როგორც შეუძლია დაეხმაროს და ეს ნამდვილად ასეა, მეც მაქვს გამოცდილი და ყველა ქართველ მწერალს ვისი წიგნიც გამოცემული ალბათ ნინო. ნუ წითლები ნინო, დროა რომ ქართველები გავხდეთ ხალხი, რომელიც თავის თანამედროვე ცოცხლ მწერლებსაც აფასებს და სანამ ცოცხლები არიან, ერთმა კარგად გაყოფოს, მათზე ლაპარაკობენ. ეხლა მინდა ნინო ისა დიდი ბოდიში კიდევ ერთ ფრაზას ვიტყვი, ეს თქვი და გავიმეორო, მინდა რომ ჩვენმა მსმენელმა იცოდეს და მე სულ შემილაპარაკე. იმიტომ რომ ალბათ იშვიათია ეს შენ შეიძლება, მაგრამ ქართული მსმენელისთვის იშვიათია რადიო ეთერში შენი მოსმენა და მინდა რომ ეს მაქსიმალურად გამოვიყენოთ, რომ გერმანიაში მაგალითად და სხვა ქვეყანაში ქართულის ხსენებაზე, საქართველოს ხსენებაზე სტალინი და
შეურნაძე კი არა, ნინო ხარატიშვილი ახსენდება და ეს ძალიან მახარებს, რომ პირდაპირ ლიტერატურასთან დაკავშირებული ადამიანი გახდა უფრო ცნობილი და პოპულარული ვიდრე ხსენებული გვარები. ნინო, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და მინდა თავიდან დაიწყო. ესე იგი, ჩვენ მსმენელს, რადგან შენც აღიარებ და შენც კარგად იცი, რომ გერმანიაში და სხვა ქვეყნებში უკვე გიცნობენ, ვიდრე შენს მშობლიურ საქართველოში, აი მომიყევი როგორ დაიწყო, როგორ წახვედი, როგორ აღმოჩნდი გერმანიაში და რა უსწრებდა წინ ამ შენს გერმანულ კარიერას. ჩემ გერმანული კარიერა როგორც ეგეთი გეგმაში არ მქონია. მე პირველად მოვხდი გერმანიაში მაშინ დედასთან ერთად 12 წლის ასაკში და ძალიან მალევე ვაპირებ დაბრუნებას. ეს მალევე გახდა, მაინც გრძელი ვადა 2 წელი და იქ ვიარე სკოლაში, მაგრამ მე ბავშვობიდან გერმანულს სწავლობდი, მე-6 სკოლაში დავდიოდი და რაღაცნაირად ესე გარემოცული ვიყავი გერმანოფილი ადამიანებით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახლა ოჯახიდან გამომდინარე არ მქონია არანაირი შეხება გერმანულ კულტურასთან, მაგრამ აი სკოლიდან რაღაცნაირად ესე დაიწყო ჩემი ინტერესი. და მე რაღაცნაირად ესე შემთხვევით, ეს ყველაფერი შემთხვევით მოხდა, გეგმაში არ ყოფილა და აი 2 წელი მომიწია გერმანიაში სკოლაში სიარული, ანუ მე-7-8 კლასი და რა თქმა უნდა ენა იქ უკვე ეს ისეთი ასაკია, როცა ბევრად უფრო იოლად სწავლობ რაღაცებს, ანუ უკვე ჩასული ვიყავი რაღაცა გარკვეული ცოდნით და ეს ენა ფაქტურად იმ პერიოდში უფრო თითქმის მშობლიური გახდა. შემდეგ დავბრუნდი თბილისში, ვსწავლობდი დავამთავრე აქ სკოლა, თეატრალურ ინსტიტუტში ჩავაბარე კინოსარეჟისოროზე. მაშინ რაღაც სკოლაშივე უკვე დავიწყეთ დასიმყავდა თეატრალური, რომელსაც ხელმძღვანელობდი და იქ დავიწყე უკვე რაღაცა პიესების წერა. მაშინ ძალიან ისე ჩავნელი პერიოდი იყო. და ბევრი არაფერი ხდებოდა, ჩვენც რაღაც თინეიჯერები ვიყავით და რაღაცნაირად რამოდენიმე მასწავლებლის წაქეზებით, იმიტომ რომ რაღაც გაცვლითი პროგრამა იყო, მაშინ გერმანელი ბავშვები ჩამოიყვანეს თეატრალურ დასი ბრემენის სკოლიდან და რაღაცნაირად დამავალეს, რომ იქნებ შენცო რაღაც პროგრამა შეადგინო. მე ძალიან თავხედურად გონზე არ ვიყავი არანაირად, საერთოდ არ ვიცოდი თეატრი სპეციფიკა და მაინც რაღაცნაირად მოვკიდე, გავბედე, ვითავხედე და ესე დაიწყო ჩემი ინტერესი ფაქტიურად, ანუ მაშინ ეს პიესებზე ვიყავი კონცენტრირებული და მან გაიღვიძა უკვე ჩემმა ინტერესმა რეჟისურის მიმართაც და რაღაცნაირად ესე თეატრი კინო ვერ ჩამოვყალიბდი, მე კინოს განხრით სწავლობდი და 2003 წელს უკვე მე ცნობიერად გადავწყვიტე წასვლა უკვე მეორედ გერმანიაში, უკვე ამჯერად ჩემი სურვილით და ანებით და გეგმაში მქონდა, რომ იქ ჩამებარებინა დრამის სარეჟისოროზე, იმიტომ რომ მივხვდი, რომ თეატრმა მაინც გადაწყვეტა ჩემი სიყვარული, თუ არ ვიცი, ინტერესი უფრო და მოვხვდი, მიმიღეს ჰამბურგის თეატრის აკადემიაში და გეგმაში მქონდა, რომ 4 წლის შემდეგ დავბრუნებულიყავი, მაგრამ რა თქმა უნდა, მე ყველაფერი სხვანაირად წავიდა, სხვანაირად წაეწყო და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ძალიან რო არ გამიგრძელდეს, იმისა, რომ ეს 4 წლის თავზე მე აღარ დავბრუნდი, იყო იმ ჩემი ლიტერატურული, ანუ წერის ენის შეცვლა. ანუ მე დავიწყე გერმანულად წერა. და ამან განაპირობა, რა თქმა უნდა, უფრო დიდად და უფრო ისეთი უფრო მეტად მიჯაჭვა იმ რაღაც გერმანულ კულტურაზე და ენაზე და ლიტერატურაზე, ანუ ეს ნაბიჯი უკან უფრო გამირთულდა. ხო, ეს გასაგებია, რომ აი კონკრეტული არჩევანი რის გამო მოხდა, თქვა გერმანულენოვან სამყაროში აღმოჩენა, მაგრამ ეს ერთხელ გითხარი და მინდა გავიმეორო, რომ ესე იგი რამდენჯერაც შენზე მომისმენია, ესე იგი შენი ქება ხაზგასმით მომისმენია, რომ შენ გაქვს ისეთი გერმანული ენა შენს ტექსტებში, რომელიც გერმანელებისთვისაც კი საკმაოდ უცნობია, საკმაოდ უჩვეულოა და ძალიან ხშირად აი გაოგნებული ადამიანები მინახავს, რომლებმაც არც იციან, რომ საიდან შეიძლება იცოდე შენ ასეთი გერმანული. ალბათ გულისხმობ იმას, რომ შენთვის არ არის გერმანული მშობლიური და მიუხედავად აი ჩამონათვალისა, რაც ახსენე ბავშვობიდან მე-6 სკოლა და გერმანულის სწავლა იმთავრით პატარაობიდან. მაინც ალბათ თითქმის შეუძლებელია, რომ ასეთი ესე იგი სხვა არამშობლიური ენის შემთხვევაში ასეთი წარმატებული იყო ლექსიკაში, თქვა გერმანულში. შენ თვითონ აი რა არის გასაჩქარი? მე ეს მომყავს ხოლმე მაგალითებად, ხო ის რომ ქართველები აი ესეთი ნიჭიერი ხალხი მოხდა, რაღაცებს ხო ჩამოვთვლი ხოლმე, ოპერა, რაგბი და მე მივაყ აუცილებლად ნინო ხარატიშვილი, რომელიც გერმანელებზე კარგად წერს გერმანულად.
არ ვიცი, ეხლა გერმანიაში ძალიან ის არის, ძალიან პოპულარულია ახალი თაობა ავტორების, რომლებიც არიან არა გერმანულენოვანები, ანუ მათი მშობლიური ენა არ არის არ ყოფილა გერმანული. ისინი ადრეულ ასაკში მოხვდნენ ან ჩამოვიდნენ გერმანიაში. და ინტერესიც ასეა ნინო მათ მიმართ, ესე იგი. და რაღაცნაირად კი, ანუ თავიდან იყო რა თქმა უნდა დისკუსიები, ეს ყოველთვის არის ხოლმე, რომ ნუ რა არის ეს გერმანული, არა გერმანული, ეს რაღაცა ის იდენტობის რკვევა გერმანელებს ძალიან უყვართ, რომ აი გერმანელი ხარ შენ თუ ქართველი ხარ თუ რუსი ხარ თუ ერაყელი ხარ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ თაობამ ამ მწერლებმა რაღაცა აბსოლუტურად სხვა თემები, სხვა სტილისტიკა წამოწიეს წინ, იმიტომ რომ თავიანთი სხვადასხვა ბევრი არის, ნუ რა თქმა უნდა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან, მაგრამ არა მარტო ძალიან ესეთი ასევე მაგალითად ყოფილი იუგოსლავიიდან ერთ-ერთი ჩემი კოლეგა ერაყელია და ასე შემდეგ. ანუ ძალიან სხვადასხვა ფაქტორი მთელი მსოფლიოდან არიან და რა თქმა უნდა სულ სხვა რაღაცა თემები მოიტანეს, რითიც მოახერხეს გერმანული თქვათ ლიტერატურის მოყვარული ადამიანების დაინტერესება და ამ შემთხვევაში ალბათ ენას რაც შეეხება, ну კი, მე გამიმართლა, იმიტომ რომ მე მაგალითად არ ვიცი, ხა მე რო ჩავსულიყავი პირველად 20 წლის როდესაც ჩავედი და მან დამეწყო გერმანული შესწავლა იმისათვის რომ მეწერა, ეს ალბათ შეუძლებელი იქნებოდა, იმიტომ რომ ну ძალიან რთულია თან უკვე იმ ასაკში, მაგრამ რახან ეს აი რაღაცნაირად ბავშვობიდან მომყვებოდა და მქონდა ამის ინტერესით, სურვილიც მიყვარდა თან, ანუ რაღაცნაირად ან დაინტერესებული ვიყავი ბავშვობიდან ამ კულტურით ამენით, მქონდა რაღაც ამის ფუფუნება, რომ არ მე ანუ როცა უკვე გადავწყვიტე რომ მოდი ვცდიე დავწერ გერმანულად რაღაცნაირად, ანუ ეს შესაძლებელი იყო ჩემთვის. თუმცა ეს რაღაც ქვეცნობიერი გადაწყვეტილება იყო, მე არ მიფიქრია რომ აი მოდი ახლა გერმანულად დავწერ და მე რომ ნახოთ რა იქნება. ეს იყო მახსოვს ძალიან კარგად, ვსწავლობდი ჯერ სწავლის სტუდენტობის პერიოდში და საკურსო დადგმა იყო ჩვენი, სადაც ნუ მე მომეცა შესაძლებლობა რომ დამეწერა საკუთარი პიესის წარმოდგენილიყავი და ფიქრობდი რომ აი ხა ქართულად რო დავწერო, მე რომ უნდა ვთარგმნო და მოდი ვცდი პირდაპირ გერმანულად დავწერ. და ხო, ეს იყო ფაქტიურად რაღაცა ეს პირველი ნაბიჯი იმისკენ, თუმცა აი როგორც წაღან ვამბობდი ჩვენ სკოლაშიც აი ეს რამოდენიმე პიესა რაც დავდგით ამ სამოყვარულო დასი იყო რა თქმა უნდა, იქაც ჰქონდა რამოდენიმე პიესა გერმანულად. ხო და არ ვიცი, ეს არის რაღაც ხრივ ის რომ მშობლიური ენა არ არის გაძლევს ძალიან ბევრ შესაძლებლობას, თავისუფლებასაც კი მე ესე ვიტყოდი. ბევრი ჩემი კოლეგა აღნიშნავს ამას და აღწერს დაახლოებით ასე. აი რაღაც ბევრად უფრო ექსპერიმენტულად ეკიდები, ბევრად უფრო თავისუფლად, იმიტომ რომ მშობლიურ ენაში ძალიან ბევრი რაღაცა ის გამჯდარია, რომელსაც შენ უკვე აღარ ფიქრობ, რომ ეს ესეა უბრალოდ და შენ ამას ესე იყენებ. ანუ გარკვეულწილად ბარიერია, ხო? ანუ ეს რა საინტერესო რამეს ამბობ. ხო, არ ვიცი, ბარიერს არ ვიტყოდი, მაგრამ ეს არის რაღაც დაბრკოლებას ავითარ, ანუ შენ რაღაც დოგმატიკა მაინც მოქმედებს, რომ კი, რა თქმა უნდა. და უცხოენაში შენთვის ეს არის ბევრად უფრო ეს რაღაც სათამაშო მოედანივით არის და ბევრად უფრო ექსპერიმენტი თამამი ხარ. მე მაგალითად ჩემ შემთხვევაში, ნუ როდესაც რედაქტირებას გადის ჩემი ტექსტები, ყოველთვის გვაქვს დისკუსია, რომ აი ამას ახლა გერმანელი ესე არ იტყოდა. მაგრამ აი მოდი ვცადოთ და ენა ჩემთვის ძალიან ცოცხალი და ესეთი ორგანული რაღაცაა. ნინო, ბოდიში გაწყვეტე, რა საინტერესო რამეა. მე ხოიც მყოლია არაქართველი შეყვარებული. ანუ ის გამახსენდა რომ არა მხოლოდ წიგნებთან და ლიტერატურასთან ურთიერთობაში, ანუ სიყვარულში ურთიერთობაშიც უცხო ენაზე უფრო თამამი ხარ. ეგ რა საინტერესო რამეა. ხო, არ ვიცი, მართალია, მაგრამ შეიძლება ეს ისიც არის, რომ უცხო ენა, რა თქმა უნდა, ავტომატურად ცნობიერად, უკვე ცნობიერად აჩენს დისტანციას. ესეც ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბევრ რაღაცის შეიძლება დამაბრკოლებელი იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაში პირიქით მე მგონი ათავისუფლებს. ჩემ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ ალბათ ეს რაღაც დისტანცია მჭირდებოდა, რომ რაღაცა გარკვეულ თემებზე მეწერა. იმიტომ რომ აი ესე ცნობიერად სულ რომ მეკითხებიან აი რატო გერმანულად რატო გადაწყვიტე, ეს არ ყოფილა რაღაცა, რომ აი მე ესე გადავწყვიტე, დავგეგმე. ეს ესე რაღაცნაირად მოხდა. და
ეხლა რო უფიქრდები, ალბათ ეს არის პირველი ეს ფაქტორი რაღაცა დისტანციის და მეორე ის რომ რაღაცა უფრო თამამად, უფრო გაბედულად, უფრო ექსპერიმენტულად უდგები, იმიტომ რომ უცხოენაა და შენ ეს რაღაცა შენ სხეულში არ არის ან რაღაც გონებაში ესე კოდირებული. მაგალითად ერთი ჩემი სერბი კოლეგის წიგნი მახსენდება, რომ მასაც ძალიან საინტერესო ენა აქვს, აშკარად ეთყობა, რომ ეს რაღაცა სხვა კულტურიდან შემოტანილი თუნდაც წინადადებების წყობა და მახსოვს იქ ერთი წინადადება იყო, იმაზე ელაპარაკი, რომ რაღაც ბოსნიიდან ჩამოდიან, რაღაც ომს გამოექცევა ეს ოჯახი და დიდი საბუთების ისჭირდებათ, რომ გერმანიაში დარჩნენ, რაღაცა ტოლვილის სტატუსი აქვთ და ძალიან დიდი და დამღლელი პროცესია და ელოდებიან და რაღაც, როგორც იქნება, მე მიიღებენ და ეს საბუთი რომ მოდის, ესეც წინადადება უწერია და ჩვენ უკვე დაშვებულები ვიყავით გერმანიისთვის. ანუ ამას ახლა ესე თარგმანში უფრო ისე არ ჟღერს, მაგრამ გერმანულად ახლა არავინ არ იტყვის ადამიანზე, ანუ ის ზმნა, ის სიტყვა რაც მან იხმარა, ხო, უფრო აი დაგვიშვეს ისეთი რაღაცა, რასაც არ იტყვი ადამიანზე, ანუ შეიძლება რაღაცა ნიფტზე, ანუ უსულობი. ხო და ისე მომეწონა, იმიტომ რომ კი შეიძლება ეს რაღაცა ყურში გვხვდება კითხვისას, რომ უესეა, ხო, ესე არ იყო და ვთქვათ გერმანელი ავტორი, მაგრამ მეორე მხრივ ეს უფრო რაღაცა ძალიან ბევრ ასოციაციას იწვევს და ისე მომეწონა რაღაცა ჩამრჩა დამამახსოვდა და კონტექსტსაც იწვევს, რაც თავარი. ეხლა შენ რო თქვი, ეს ეგრევე გახდა, ეგრევე მივხვდი რა ისეთი თქმა უნდა თვითონ ავტორს. ხო, ანუ იმის მიღმა არის უკვე ჩანს, ვთქვათ, იმ ხალხის დამოკიდებულება ამათ, რომ რაღაცა უსულ ობიექტებივით, რაღაცა საგნებივით არიან, რომელიც დაუშვეს. ხო, და ბევრი ესეთი შემთხვევა, ან ბევრი ეხა მე ჩემ თავზე ესე ჩემ ენას ვერ გავაანალიზებ, იმიტომ რომ მე ობიექტური ვერ ვიქნები ამ საკითხში, მაგრამ ბევრი აი ჩემი კოლეგა, როგორც აღნიშნე, სხვა ვისი მშობლიური ენაც არ არის გერმანული, ხშირად აღმომიჩენია რაღაცა ესეთი ძალიან საინტერესო და ფორმულირება ან წინადადების წყობა, ან სიტყვა, რომელსაც აი თქვათ გერმანელი ავტორი არ ეხმარდა. ნინო, აი მე არ მახსოვს ეს არ მეკითხავს და მინდა ვიცოდი, იმიტომ არ მომისმენია შენგან. ესე ქართულად მანამდე არ წერდი, ანუ შენ რო წერა დაიწყე უკვე გერმანულ ენოვან სამყაროში იყავი? მე წერდი ქართულად, მაგრამ ეს იყო ძალიან ჯერ მაშინ ძალიან პატარა ვიყავი და ეს იყო უფრო ძალიან ისეთ სამოყვარულო, საბავშვო, ანუ სერიოზულად, როდესაც მე უკვე აი აქტიურად დავიწყე, როცა უკვე მივხვდი, რომ ეს ცოტა მეტია ვიდრე ჰობი, როდესაც ამას უკვე თითქმის ყოველდღიურად ვაკეთებდი, ეს მოხდა უკვე გერმანიაში. კონტროლ მე რაც ამეკითხავს შენი შემოქმედებიდან ყველაფერი თარგმანში მაქვს აგეთულ, ანუ გერმანულიდან მე ქართულად ხო რადგან ეს ვახსენე, აი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე მინდა ჩვენ მოსვენა იცოდეს, რომ ამჟამად მთელი გერმანია და გერმანულენოვანი სამყარო კითხულობს შენს ბოლო რომანს და ამაზე ლაპარაკობს გაუთავებლად. და მინდა ესე იგი აი კითხო ჩვენ როდის გვექნება ამის შესაძლებლობა, იმიტომ რომ ეს არის წიგნი საქართველოს ალბათ მე არ წამიკითხავს ეს წიგნი გასაგები მიზეზების გამო გერმანული მე არ ვიცი, მაგრამ ერთი ჩვენ მაგ როდის წავიკითხავ, რომ მე ვიცოდე მე-20 საუკუნე როგორ მოყვა ნინო ხარატიშვილმა, რომ ასეთი აღფრთოვანებულია გერმანულენოვანი სამყარო. აი თვითონ ამ წიგნზე მითხარი, როდის იქნება, როგორ დაიწყე, რატო გაგიჩნდა ეს იდეა, ანუ რო ვერ წყვები საქართველოს გასაგები, ეს ვიცი რატო ვერ წყვები, გინდა გერმანული ენოვანი მწერალი ყავი და გინდა რა ქვია ინგლისურენოვანი, ეს ვიცი, მაგრამ აი საიდან გაგიჩნდა, ხო იცი ყველა წიგნს თავის თავგადასავალი აქვს. აი ეს მინდა ვიცოდე, რომ სანამ წავიკითხავ, არ წამიკითხავს, მაგრამ ის იმდენად ვარ შეპყრობილი ამ წიგნის წინასწარ, ისეთი რამები მაქვს მოსმენელი, რომ მინდა ვიცოდე, როდის მექნება ეს ბედნიერება. მერვე სიცოცხლე გვია და არის ხო ერთი ოჯახის ისტორია მე-20 საუკუნის ფონზე. იდეა გაჩნდა იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი კითხვა მქონდა, აღვიქვი რაღაც მომენტში, რომ მე-20 საუკუნის ისტორია დასავლური პერსპექტივიდან უკეთ ვიცოდი, ვიდრე აღმოსავლური. ან თუნდაც ის, რომ ნაციზმზე ბევრად მეტი ინფორმაცია მქონდა, ვიდრე იგივე სოციალიზმზე. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა კავშირის აი ბოლო ამოსუნ თქვაში მომიწია ვთქვათ ბავშვობის გატარება. და ძალიან ბევრი რაღაცა რაც დღევანდელობაში ხდებოდა, ну არა მარტო პოლიტიკური საზოგადოებაში. ძალიან ბევრ კითხვას მიტოვებდა, რომ ეს რატოა ესე. და რაღაცა აი კავშირები მაკლდა, ვერ ხვდებოდი ეს იმასთან რა კავშირშია და ისტორია მე როგორც მქონდა შესწავლილი, ну სკოლაზე არ არის ლაპარაკი, იმიტომ რომ მთელი საბჭოთა კავშირი მე მგონი ორ გვერდს მოიცავდა და ну ხო
გმირებს და თქვა დავით აღმაშენებელზე მეც გვასწავლიდნენ. და რაღაცნაირად ეს კითხვები დაგროვდა. დიდხანს უარე გვერდით, იმიტომ რომ არ ვიცი რაღაც ქვეცნობიერად ალბათ ხვდებოდი რომ ბევრი იქნებოდა დალუქული და ალბათ ცოტა მეშინოდა კიდევაც. და რაღაც არ ვიცი, რაღაც ეს წლების მანძილზე სადღაც ქვეცნობიერად ალბათ მაინც გრძელდებოდა ეს პროცესი და რაღაცა ერთ დღეს მივხვდი რომ აი მოდი დავიწყებ რაღაცა მასალას მოვიძიებ, დავიწყებ წაკითხოს და ვნახოთ აი საით წავალ. და ძალიან მარია როგორც კი დავიწყე კითხვა, მივხვდი რომ რაღაცა აი ალისა საოცრებათა ქვეყანაში რაღაცა ეგეც იმაში მოვხვდი, სადაც აი რაღაც სივრცე იყო, რის ყანაც, ანუ როა ვიყოთ თქვათ სიმბოლურად რაღაც სახლის მაგალითი რო ვთქვა, ნუ იმის იქით კიდე ერთი კარები, იმ კარების იმ ოთახის იქით კიდე ერთი ოთახი, ეს რაღაც აღმოჩენებს ვაკეთებდი. იმიტომ რომ ესე ახლა მე რომ გეგმაში მქონოდა რომ ახლა დავჯდები და დავწერ რაღაც ესეთ საგას და ეს იქნება 1200 გვერდი, ვერასოდეს ვერ გავაკეთებდი ამას, იმიტომ რომ შემეშინდებოდა და თან ნუ საკუთარ თავს დავცინებდი. მაგრამ ესე რაღაცნაირად მოხდა. გეგმაში საერთოდ თავიდან მქონდა რომ მოდი აი 90-იანებზე მინდოდა დაწერა იმ პერიოდზე, რომელიც მე თვითონაც კარგად მახსოვს, ყველას გვახსოვს აქ. ჩემი ბავშვობა, ეს რაღაც მოგონებები, თუმცა ეს ავტობიოგრაფიულად არ ვაპირებდი ამის გაკეთებას ავტობიოგრაფიულად ვერ წერ, მაგრამ რომანისენით. ხო, რაღაცა ეს აი ამ პერიოდზე მინდოდა, იმიტომ რომ ვთვლიდი რომ ესეთი, ეხლა ვთვლი რომ ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი იყო, ეპოქა იყო და ნუ მით უმეტეს იქ არავინ არაფერი არ იცის ამის შესახებ. მაგრამ მივხვდი რომ ეს ისეთი რაღაცნაირად დასასრული იყო რაღაცა ეპოქის, რაღაცა დროის, რომ მით უმეტეს ვიცოდი ხა რომ ეს წიგნი გერმანულად იწერებოდა პირველ რიგში გერმანელი მკითხველისთვის და ვერავინ არაფერს ვერ გაიგებდა, ისეთი ჩახლართული იყო უკვე და ისეთი რაღაცა თითქოს დასასრული იყო რაღაცის. და ვიფიქრე რომ აი ცოტა ადრეული რაღაც ეპოქიდან დავიწყეთ, მე 80-იანებთან აღმოჩნდი, მე 70-იან და ასე შემდეგ და ნუ ბოლოს რაღაცა ოქტომბრის რევოლუციას მივადექი და მანდ უკვე მივხვდი რომ ხო, ნუ ძალიან დიდ მასალასთან მექნებოდა საქმე, მაგრამ უკვე ძალიან შეპყრობილი ვიყავი ამ იდეით, უკვე რაღაცა ისტორიაც მქონდა, უკვე პერსონაჟები და რაღაცნაირად ესე გადავეშვი და ოდისეა 4 წელი გაგრძელდა, 2 წელი ვიკვლევდი პარალელურად და ესე რაღაც დავმოგზაურობდი, ნუ არქივებში ვიყავი, რუსეთში ვიყავი, თბილისშიც რა თქმა უნდა, რაღაც საუბრები, ინტერვიუები მქონდა, მიუხედავად იმისა, რომ ნუ ფიქტიური ისტორია რა თქმა უნდა, ეს ერთი ოჯახის ისტორია, ქართული ოჯახის, იწყება რევოლუციის დროს და მთავრდება 2006 წელს. ნინო, დიდი ბოდიში უნდა გაგაწყვეტინო, სულ რამდენიმე წუთით შევისვენოთ, ჩვენ შეისვენე და ისევ დაუბრუნდებით ჩვენ მკითხველს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მკითხველი გაფაციცებით გისმენს, იმიტომ რომ ჩემს გარდა უამრავ ადამიანს აქვს ამის მოლოდინი ამ წიგნის. ჩვენ დავბრუნდით, კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, ჩვენი გადაცემის სტუმარია, როგორც ჩვენ ამსვენებელმა უკვე იცის, ჩვენი შესანიშნავი მწერალი, ულამაზესი, უჭკვიანესი და უნიჭერესი ნინო ხარატიშვილი, დრამატურგი, რომანისტი, რეჟისორი. დიდი მადლობა მას კიდევ ერთხელ მინდა უთხრა მობრძანებისათვის. ნინო საუბრობდა იმ რომანის შესახებ, მისი ბოლო წიგნის შესახებ, რომელმაც საყოველთაო აღტაცება გამოიწვია გერმანულენოვან კითხველში და ქართველი მკითხველი სულ მოუთმენათ მათ შორის მეც ველი ამ წიგნს, რომ ქართულად წავიკითხო, თუ არის თარგმანი დამთავრებული, ვინ თარგმნის, აი ეს დეტალები მაინტერესებს და როდის წავიკითხავ, ესეც მაინტერესებს ნინო. ნინო ბურდული თარგმნის, რომელმაც ჩემი წინა რომანით თარგმნა, გამომცემლობა ინტელექტი გეგმავს, რომ გამოსცეს. რამდენადაც ვიცი, ნინოს აქვს ნახევარი უკვე თარგმნილი. და რახან ესეთი დიდი მოცულობის არის, ალბათ კიდე ერთ წელს გასტანს. იმიტომ რომ ამას რა თქმა უნდა ასევე რედაქტირება, დამუშავება ძალიან ესეთი შრომატევადია ნამდვილად. რამდენადაც ვიცი, გამომცემლობას სურს რომ ყველაზე გვიან წიგნების ბაზრობისთვის, რომელიც სადაც საქართველოს საპატიო სტუმარი იქნება 2018 წელს ფრანკფურტში. რამდენადაც ვიცი, გეგმავს რომ აი 2018 წლის
ალბათ ოქტომბრისთვის იყოს გამოცემული, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ნინოზეა, რედაქტირებაზეა და ასე შემდეგ დამოკიდებული, იმიტომ რომ ნამდვილად ჩემი სურვილი არის რომ იქ არ დაჩქარდეს არაფერი, ჯობია ცოტა გვიანი იყოს, მაგრამ ისე კარგად და რაღაცა ხო აჩქარების გამო რაღაცა არ ისეთი იყოს რომ ყველა ვინც წაიკითხავს ქართულად დამშვიდდეს, დაიჯეროს, რომ ეს არ არის შემთხვევითი აღთოვანება გერმანულ სამყაროში. ყოველ შემთხვევაში არ ვიცი ხა ეს ისეთი რაღაცა მაგას ვერასდროს ვერ გათვლი, მოეწონებათ, არ მოეწონებათ, ეს არ არის ავტომატურად შეიძლება გერმანიაში სხვანაირად აღიქვან, აქ სხვანაირად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი სურვილია რომ ამ ტექსტს კითხველში შანსი მიეცეს კი. ნინო, აი ძალიან კარგი მაინც მოგვიწევდა ამ თემაზე საუბარი და შენ ახსენე და ფრანკფურტის წიგნების ფესტივალი 2018 წელს ვართ საპატიო სტუმრები, სტამატიო სტუმრის სტატუსი აქვს საქართველოს და ქართულ ლიტერატურას და ამაზე ესე იგი ვერ ვიტყვი ხშირად და ბევრგან საუბრობენ, მაგრამ მე ძალიან ბევრს საუბრობ, იმიტომ რომ ვიცი, ესე იგი ჩემი სამშობლო, დღევანდელი სამშობლო როგორი არიან პასუხისგებლობის თვალსაზრისით ქართველები, ყველას ეს არ ეხება, ბევრია ქართველი არსებობს, ვისაც პასუხისგებლობა გამძაფრებული აქვს, მაგრამ სამწუხაროდ ეს ყველას არ ეხება და ამიტომ გარკვეულწილად ნერვიულობ. მიუხედავად იმისა, რომ ინფორმაციას სულ ვიღებ, რა პროცესია და როგორ არის და ასე შემდეგ. დიდი ბოდიში მინდა მოგიხადო, რომ შენი თანდასწრებით ამის თქმა მიწევს, მაგრამ როცა პირველად გავიგე, რომ ჩვენ გერმანიაში ვართ საპატიო სტუმრები 2018 წელს ფრანკფურტში, საკმაოდ მშვიდად ვიყავი, იმიტომ რომ მე ვიცოდი რომ შენ ხარ იქ გერმანიაში, მე ვიცოდი რომ ასეთი ადამიანი ყავს, ასეთი მწერალი, ასეთი ავტორიტეტი და ყოველ შემთხვევაში მეგონა რომ რაღაც ლიდერის ფუნქცია უკვე განაწილებული, ანუ ბუნებრივად მოხდებოდა. მე აღმოაჩინე რომ შენ ამ პროცესში საერთოდ არ ხარ ჩართული, ეს ცოტა გამიკვირდა. ძალიან დიდი ბოდიში რომ შენს ასეთი ესე იგი რამდენიმე ისეთი ფრაზა ვთქვი შენი შენს დასახასიათებლად, მაგრამ მართლა გამიკვირდა რომ ესე იგი ყავს ქვეყანას, რომელიც გერმანიაში სტუმარია მთავარი და ყავს გერმანიაში ასეთი მწერალი როგორც ნინო ხარატიშვილი და ის არ არის პროცესში ჩართული. ეს მართლა ვერ გავიგე კარგად, ეს რატომ მოხდა და როგორ მოხდა, არ ვიცი. შენთვის თუ უხერხული ამას ლაპარაკი, მიპასუხებ. მაგრამ იცოდე რომ მე ჩემთვის როგორც მინიმუმ ცოტა უცნაურია ეს ესე იგი შენი არ ყოფნა ამ პროცესში. არა, იცი, გეთანხმები იმ მხრივ, რომ შეიძლება ხო უცნაური არ ვიცი. მე ჩართული ვიქნები, ალბათ იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში რაღაცა ესეთი მრჩეველის ფუნქციით. ეს არის იმდანად ესეთი დიდი საქმე და იმდანად ბევრ რაღაცას მოიცავს, რომ ეს აუცილებლად გუნდური საქმე უნდა იყოს. თავიდან იყო არსებობდა ბორდი, სადაც თავიდან მეც ვიყავი, უბრალოდ მე ფიზიკურად არ ვარ აქ, ეს ცოტა რთული საკითხი იყო. მე რა თქმა უნდა ეს არის უკვე რაღაცა პოლიტიკურ დონეზე, პოლიტიკურ ასპარეზზეც ანუ ეს არ არის მარტო პოლიტიკური მნიშვნელობის გახდა და მე მაგალითად პოლიტიკას ესე პირდაპირი გაგებით პოლიტიკასთან ანუ არ შემიძლია შენ ვერ გაითვალისწინებ პოლიტიკურ კონიუნქტურას. ხო, რთული, ანუ როგორ თქვა, ეს არის იქ რაღაცა ინტერესი შეიძლება იყოს გასათვალისწინებელი, რაზეც შეიძლება მე არ დავეთანხმო, ან პირიქით. ეს არ არის ან არც ცუდი, არც კარგი, ესეც უნდა იყოს. უბრალოდ მე ჩემთვის მნიშვნელოვანია ამ კონტექსტში ჩემი დამოუკიდებლობის შენარჩუნება. თუმცა რა თქმა უნდა, ძალიან გულშემატკივრობ, ვიცი რომ წიგნის ცენტრი ნამდვილად ძალიან დიამეტრაველის გუნდი ნამდვილად მონდომებულია, ნამდვილად მაქსიმალურად ცდილობს და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად გაართვევს თავს და იმაშიც დარწმუნებული ვარ, რომ და აბსოლუტურად სწორია, რომ ეს რაღაცა გუნდური სამუშაოა, ამას ერთი ადამიანი არც უნდა ხელმძღვანელობდეს და იმედი მაქვს, რომ რაღაცა ესეთ ვთქვათ მრჩევლის ან რაღაცა ფუნქციაში ნამდვილად ვიქნები ჩართული, იმიტომ რომ ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გერმანიაში და არა მარტო გერმანიაში ეს რაღაცა მთელი მსოფლიოსთან ჩამოდის მკითხველი და ლიტერატურით დაინტერესებული ადამიანები, კი იცი, ყველაზე დიდი ბაზრობა ამ მთელ მსოფლიოში, დიდი მოვლენაა ნამდვილად და ძალიან მინდა რომ რა თქმა უნდა კარგად და საინტერესოდ წავდგეთ და დავაინტერესოთ მთელი მსოფლიოდან მკითხველი და ლიტერატურის ვთქვათ გამომცემლები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ვთვლი რომ ქართული ლიტერატურა ამას იმსახურებს. სხვა შორის ნინო, აი მე ერთხელ მახსოვს მოვისმინე შენი
კომენტარი და ძალიან მომეწონა, ძალიან დამაფიქრე. ამდენ ის მე სულ ვფიქრობ, სხვათა შორის მეც ხო ესეთი წარმოდგენა მაქვს ამ ფრანკფურტზე, რომ მინდა რომ მარტო ლიტერატურა კი არ წარმოვადგინოთ, საერთოდ ჩვენი რაობა, ჩვენი კულტურა, ჩვენი თავგადასავალი, ანუ აი რაღაც უპირატესობები რაც გვაქვს, რაღაც განმასხვავებელი, რასაც სხვა ვერ წარმოადგენს. მაგალითად, მეხუთე საუკუნიდან მოყოლებული ლიტერატურა გვაქვს, უწყვეტად მეხუთე საუკუნის რომანი ქონდა, ხო, შუშანიკის წამი, მაგალითად. ვეფხის ტყავსანზე არაფერს ვამბობ, მაგრამ შენ თქვი რომ მოდი ნუ შეგვეშინდება რომ ჩვენ ისიც ვაჩვენოთ რა პრობლემაც გვაქვს. ეს ძალიან მომეწონა. აი შეიძლება ის იყოს გადამწყვეტი რომ ვიფიქრე ამაზე, ესე იგი კონცეპტუალურად შეიძლება იყოს გადამწყვეტი, ესე იგი მე რა მინდა რომ ვაჩვენო, რომ მე პირიქით თუ შევეცდები რომ არ დავუმალო ჩემი პრობლემები, შევეცდები ამ ხრივ რომ დანარჩენ სამყაროს ვაჩვენო რომ მეც ამ სამყაროს ნაწილი ვარ. მე არ ვარ კარჩაკეტილი, იზოლირებული ლიტერატურა და ხალხი და ქვეყანა. პირიქით, ჩემი ვეფხის ტყავსანი და ჩემი შუშანიკის წამება, სხვა შორის, სადაც მეხუთე საუკუნის წიგნში ქალთა უფლებებზე ლაპარაკი, ეს არის გამოუგნებელი უპირატესობა. ვერც ერთი ქვეყანა ვერ წარმომიდგენს რომანს და ლიტერატურულ წიგნს, ისა ლიტერატურულ ტექსტს, სადაც ლაპარაკია თანასწორობაზე, ისე ღიად როგორც მეხუთე საუკუნის შუშანიკის. ეს არის აი დაუჯერებელი ამბავი. მაგას გემ, ანუ ჩვენ თუ ამაზეც ვილაპარაკეთ, ან რაღაცნაირად მოვახერხეთ ამ სათქმელსაც, პირიქით, ახლა შენი ნათქვამის მერე სულ ფიქრობ, რომ იქნება დანარჩენ სამყაროს უფრო ადვილად წარუდგინოთ ჩვენი თავი, როგორც მონაწილე სამყაროს პროცესებში. ჩვენ ვერ ავწდებით, ახლა როგორც არ უნდა ჩავიკეტოთ ჩვენს ნაჭუჭში, პირიქით. პრობლემებს ვერ ავწდებით, ეს ერთი. სხვისი პრობლემა არ არსებობს, მეორე და მესამეც ვეფხის ტყავსანი, ხო ვახსენე, ვეფხის ტყავსანი არის ისეთი ღია ტექსტი, სინამდვილეში. ღია ტექსტი, რომლის გამოც ჩვენ არათუ ქვეყანა შევქმნით და ესა ხალხი და ნაცია, არამედ არაფრის და არავის არ გვეშინოდა, ვინ ჩვენგან განსხვავდებოდა. ეს მერე მოხდა. მერე დავსუსტეთ, როცა მშიშრები გავხდით, რომ ვეფხის ტყავსი ზოგ ჩვენ ვარ ძალიან ძლიერი, იმიტომ არავისი არ გვეშინა, ვინ ჩვენგან განსხვავდება. რადიკალურად განსხვავებული, არც ფერის, არც ელფერის, არც აზრის, არც აღსარებლობის, არაფრის არ გვეშინოდა ძალიან ძლიერი ქვეყანა. ამიტომ მე ჩემთვის აღმოჩნდა ისეთი დამაფიქრებელი, აი ეს შენი ფრაზა, რომ იქ მოვისმინე ტელე კომენტარი, რომ იქნებ ამასი არ შეგვეშინდეს. მეც ეგ მინდა, რომ არაფერს არ შეგვეშინდეს. აი, მოდი ისეთი წარმოვადგინოთ საქართველოს, როგორიც არის. არ შევეცადოთ, რომ ვიმეტიჩროთ და გალამაზებაში და შელამაზებაში პირიქით, მისი ბუნებრივი უპირატესობა არ დავკარგოთ რა. მე გეთანხმები რა, ვიფიქრე ამას და გეთანხმები ისე როგორც ბევრ რამეში და არა, აუცილებლად კი, ნამდვილად აბსოლუტურად მართალი ხარ, იმიტომ რომ ეს ფასადური და ჩვენ გვიყვარს რაღაცა ცოტა ეს გლორიფიცირება ჩვენი, აი რაც კარგები ვართ, ქართველები ვართ და ასე შემდეგ, ხა ნუ ეს ცოტა კლიშე დამოკიდებულება და სულაც საკმარისი გვაქვს ბევრი რამ რის გამოც შეგვიძლია ვიამაყოთ. ნამდვილად, მაგრამ ჩვენ არა ვართ გამონაკლისი, არ არსებობს ქვეყანა, არ არსებობს საზოგადოება უპრობლემო, ჩვენც როგორც თუ გვინდა რომ სოფლიოს ნაწილი ვიყოთ და არა რაღაცა არ ვიცი, განყენებული ჩაკეტილი ჩრდილოეთ კორეა, მაშინ უნდა რაღაცნაირად აუცილებლად ეს ჩვენი ცუდი, ჩვენი პრობლემაც, ჩვენი თუნდაც ის რომ ჩვენი საზოგადოება მე ვთვლი რომ დღესდღეობით რა ძალიან ნამდვილად ძალიან საინტერესოა, შეიძლება ყოველდღიურობაში ბევრ სირთულესთან არის დაკავშირებული, მაგრამ გარედან აი ეს მრავალფეროვნება, რომ ეს ყველაფერი რაღაცა თანაარსებობს, ის რაღაცა ძალიან კონსერვატიულიც, ის რაღაცა ძალიან თანამედროვეც, ის რაღაცა ძალიან არ ვიცი, თითქოს 2 დღის წინ მაგალითად პანკისში რამდენიმე დღის წინ მქონდა ბედნიერება, რომ რაღაცა მოხვდი პანკისის ხეობაში და მივხვდი, რომ აი რაღაცა თვითმყოფადი ცალკე სამყაროა, რომელიც ძალიან საინტერესოა, საოცრესი ადამიანებს შევხვდი და ხო, ნამდვილად და ეს ისიც არსებობს, რაღაც 2 საათი აქედან. ჩვენი ქისტები. ხო, და ეს 2 საათია და სულ სხვა რეალობა, სულ სხვა სამყარო, ასევე თუ გინდა, არ ვიცი, თქვა წადი სვანეთში და შეიძლება ისე შორსაც არ მოგიწევს სასვლა, შეიძლება გვერდზე ეზოში, გვერდზე უბანში, გვერდზე, არ ვიცი, სადარბაზოში ხდებოდეს ეს ვთვლი რომ ძალიან საინტერესოა დღესდღეობით აი საქართველოს ძალიან დამახასიათებელია და ეს მრავალფეროვნება და მრავალფეროვნება ასევე ურთიერთ რაღაცა ის კონფლიქტიანად და ისიც რომ იმედიანად ასევე ეს იმედსაც რაღაცნაირად მაიმედებს რომ შეუძლია ამ ყველაფერს რაღაცნაირად ესე თანა არსებობა ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს ისე რომ ეს რაღაცა ძალადობაში არ გადაიზარდოს. ნუ, რა თქმა უნდა, ესე idеალურად ყოველთვის არ არის და რაღაცა საკითხებში ეს არ ხდება, მაგრამ დღესდღეობით ევროპაში ხო რაღაცა ეგ საკითხი დგას, რომ აი ეს რაღაცა
უპირატესობის თუ არ ვიცი ვიღაცა აუცილებლად უნდა იყოს მართალი და ადრე რაც ეს ევროპის ჩემთვის იდეალი იყო თუ არ ვიცი რაღაც წარმოდგენა იმისი რომ ეს ყველაფერი თან არსებობს და არ არის აუცილებელი რომ შეიძლება ერთმანეთს ხელი არ ჩამოერთონ და ყველაფერში არ დაეთანხმონ მაგრამ ისიც არის ესეც არის და ამას ყველაფერს თანაბრად აქვს არსებობის უფლება თითქოს ეს არის რაღაცნაირად ცოტა შერყეული ხო დღესდღეობით და ზუსტად ეს ვთვლი რომ ეს პოტენციალი ჩვენ გვაქვს ამის ჩვენების რო კი ეს შესაძლებელია. ყოველ შემთხვევაში მე ამას ვისურვებდი რომ ესე იყოს. კონცეპტუალურად აი გეთანხმები რა მაგარი რამე თქვი რომ აი რახან რუსთაველი ვახსენე დასაწყისში ესე პროლოგში აქვს მას ასეთი ტაიპი გვაქვს უთვალავი ფერით როცა მე მგონი ეგეთ ქვეყანა გვაქვს ჩვენ და უთვალავი ფერის ქვეყანა რო გაქვს როგორ შეიძლება რომ ეს არ წარმოადგინო და ეს არ მიხვდე რომ ეს არის შენი თავარი და გენიალური უპირატესობა მაინტერესებს ქისტების ცეკვა თუ ნახე როგორ ცეკვავენ არ გინახავს სამწუხაროდ მაგრამ ბევრი ხო ეს არის დაუჯერებელი მე შარშან ვიყავი ქისტურ სოფელში ქორწილში რა ქორწილში დამპატიჟეს და ძალიან მშიოდა რა და ხო იცი ქორწილში ისეთი სუფრა იყო ისეთი ქორწილი იყო მაგრამ ვერ ჭამე რატო რომ ვერ მოვწყდი ამ ცეკვას უყურებდი ეს როგორც კი დაიწყო ქორწილი ესეთი წრეზე იყო სუფრა და შუაში ცეკვავდნენ როგორ ცეკვავენ ქისტები ასეთი ენერგეტიკის ცეკვა მე არასოდეს არ მინახავს შეიძლება გაგიჟდე ეხლა წარმოვიდგინეთ ქართული რომ ამოსვამ ქართული ცეკვების პატრონი ხო რა ცეკვები გქო ხო გიჟდები ამაზე ძვირფასი დაგაგოჩნე მაგრამ ეს ენერგეტიკა რაც იმაშია ჩეჩნუ ქისტურ ცეკვები ეს არის დაუჯერებელი ამ შეიძლება გაგიჟდე აი ვერ ვხვდები როგორ შეიძლება ადამიანი ასე ცეკვავდეს მაგრამ თვითონაც ხო იცი თვითონაც არიციან როგორ ცეკვავენ რატო იცი რომ არის გენეტიკა აშკარად გენეტიკური მოვლენა რომ როიბადება ქისტი ისა ჩეჩენი მისი ფეხები იწყებენ ამ მოძრაობას და ჩვენ ვერ გავიმეორებთ ამას აი ჩვენთვის სხვისთვის ეს შეუძლებელი როგორც ქართული ცეკვაა სხვისთვის ალბათ ვერასოდეს ვერ შეასრულებ ასე რომ ეს არის გენეტიკასთან მიმული და ამის უკან დგას საუკუნე ესეთი საოცრება ნინო სამწუხაროდ ცოტა დრო ჩემო და ამიტომ რამდენი შეკითხვა მაქვს რა მინდა კითხო რომ შენ არა მარტო ესე პირველი აი მინდა კითხო პიესებსაც წერ რომანებსაც წერ რა არის შენთვის უფრო მეტად სასიამოვნო რისი წერა ეს მაინტერესებს იმ წერილებს ვკითხო რომელიც მრავალფეროვნები არიან ამხრი მოთხრობები რომანები პიესები რა აი მოთხრობებს უფრო არა იმიტომ რომ ვერ მოთხრობა ესეც ძალიან რთული ის არის ჩემი აზრით უფრო მეტი დრო ხო არ უნდა ხო იმიტომ რომ ფაქტობრივად ძალიან იდეალურ შემთხვევაში მოკლე ცირე მოცულობაში უნდა ჩაატიო ძალიან ბევრი რამ და მე პირიქით სულ მეტი გამომდის ხოლმე ვიდრე მინდა და მე იწყება შეკვეცა და ასე შემდეგ. ანუ მოთხრობას დიდი სიამოვნებით დავწერდი, მაგრამ მე მგონი ეს არ არის ჩემი ფორმატი, ასევე როგორც მე ჩემთვის რა ვიცი საოცრება, კარგ პოეზიაზე კარგი ალბათ არაფერი არ არის, მაგრამ ცხოვრებაში ლექსი არ დამიწერია, იმიტომ რომ ვიცი რომ იქნება ეს რაღაცა საშუალო და მე მგონი საშუალოდ და ლექსის წერა ჯობია შეეშვა. პიესებს რაც შეეხება და რომანებს ვერ ვიტყვი, ორივე ძალიან მიყვარს, უბრალოდ სხვადასხვა ეს არის დამოკიდებული ჩემთვის ყოველთვის თემატიკაზე, ანუ შინაარსზე. იმის მიხედვით, აი, ახლა მერვე სიცოცხლის შემთხვევაში ნამდვილად ვიცოდი, რომ ეს პიესად თავიდანვე ვიცოდი, რომ ეს რაღაცა ცოტა ისეთი ეპიკური იქნებოდა და აუცილებლად მეტი დრო ჭირდებოდა, ანუ რომ თვითონ შინაარსი ირჩევს თითქოს ფორმას. ხო, გასაგებია. სიუჟეტი ირჩევს. პიესებს რა თქმა უნდა აქვს თავისი სპეციფიკა. პირველ რიგში ის, რომ მე მიყვარს პიესების წერისას ის, რომ მე როგორც ავტორი ფაქტობრივად სრულიად ვქრები, ანუ იქ ჩემი ხმა წესით იდეალურ შემთხვევაში არ უნდა ისმოდეს, ანუ პირდაპირ ის პერსონაჟები ყვებიან მათ ისტორიას, ან მათი მეშვეობით არის რაღაცა მათი ამბავი მოყოლილი და ეს ძალიან მომწონს. თუმცა პიესებშიც არის რაღაცა უფრო ისეთი არ მიყვარს ძალიან კონსერვატიულად, თქვათ, ესე უნდა დაწერო, იქ უნდა დაწერო აუცილებლად რომ თეთრი ფარდა კიდია და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, დღესდღეობით ძალიან ბევრი ექსპერიმენტული ფორმაა და მე მომწონს რომ შეიძლება იქ რაღაცა თუმცა აი რა მეხუთე მის ბორბლის გამოგონება ბევრია თქვათ ძალიან ისეთ უკვე ფორმა რომ უფრო მნიშვნელოვანი ხდება ვიდრე შინაარსი ეს ჩემი უკვე აღარ არის. ნინო აი შენი პიესების დადგმა აი ეს შენს მიერ აი რამდენად არის კავშირში ერთგვარ შიშთან
რომ შეიძლება ბოლომდე არ გაიგოს სხვა რეჟისორმა, ბოლომდე ვერ ამოიცნოს ტექსტი, ან ვერ იგულისხმოს. აი ეს რა მოვლენა? აბსოლუტურად არ არის, უბრალოდ ეს რაღაცნაირად ესე ხდება, ანუ მე საერთოდ არ მინდა ხოლმე ხშირ შემთხვევაში საკუთარი პიესის დადგმა. უბრალოდ გერმანიაში ხშირად მე თეატრი მიკვეთავს პიესის დაწერას და დადგმასაც. ანუ რაღაც აი ორივე ფუნქციაში ხვდები ხოლმე, თუმცა მე დიდი ხანია ვილტვი და ვიბრძვი იმისთვის, რომ იქნებ მომეცით რაღაცა ვინმე სხვა და დიდი სიამოვნებით დავდგავდი სხვა ავტორსაც. უბრალოდ რაღაცნაირად ესე ეს ხდება ხოლმე, რომ ესე ამას მიკვეთავენ ან ამ ფუნქციით, თქვათ, მივდივართ ამ ფუნქციაში მივდივარ თეატრში. თუმცა ეს ბოლო რომანი სცენაზე გადაიტანეს და დადგა მერვე სიცოცხლე ხო ისა ჰამბურგში დაიდგა და დადგა ჩემო კოლეგამ ძალიან კარგმა ამის ჩამოტანაზეა ბოდიში საუბარი შემოდგომაზე ფესტივალის დროს ხო ნუ არ ვიცი კონკრეტულად მე მგონი რამდენად კონკრეტულია ეს გეგმები მე მაგაზე ვერაფერს ვერ ვიტყვი იმიტომ რომ მე არ ვარ ჩართული ამ პროცესში მაგრამ ძალიან გამეხარდებოდა და ალბათ ქართული მაყურებლისთვისაც ძალიან საინტერესო იქნებოდა იმიტომ რომ მართლა არაჩვეულებრივი დადგმა მე საერთოდ არ ყოფილვარ ამ პროცესში ესე ჩართული, მაგრამ ამ შემთხვევაში გონი უკეთესიც კი იყო და არაჩვეულებრივად დადგა, არაჩვეულებრივი მსახიობები არიან და ძალიან სანახაობრივია, რაც ვთვლი რომ რაღაც საქართველოში ჩვენ გვიყვარს ესეთი დადგმები და რა ვიცი, ძალიან გამეხარდებოდა თუ მოხდება და ეს ჩამოვა ფესტივალზე იქნება თუ რაღაც გასტროლის. ჩვენ ძალიან გაგვიხარდება, საერთოდ ყველაფერი გაგვიხარდება, რაც შენთან არის დაკავშირებული, რაც ქართულ მკითხველამდე, ქართულ მაყურებლებამდე და მსმენელამდე მიაღწევს. ჩვენს მსმენელს კი მინდა შევახსენო, რომ ჩვენი გაცემის სტუმარი იყო ნინო ხარატიშვილი, შესანიშნავი მწერალი, რომელიც გერმანიაში ცხოვრობს და მოღვაწეობს, გერმანულენოვანი მწერალი, მაგრამ ის არის ქართველი. ამის გამო ჩვენ ყველანი ძალიან ვამაყობთ, ძალიან დიდი მადლობა მას კიდევ ერთხელ მობრძანებისათვის. იმედია სხვა დროს ნინო როცა სამშობლოში იქნები, კიდევ გვესტუმრები. დიდი სიამოვნებით. მინდა აუცილებლად მოიკითხო პატარა კირა, მშვენიერი და ბრძენი, მეუღლე რასაკვირველია და წარმატებები და ბევრი სიხალვე როგორც ავტორს, როგორც მწერალს და ჩვენი მსმენელების სახელით უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედით და გაგვახარეთ. მომავალ შეხვედრამდე.